მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს აროს გაშლა, ასეთ თემაზე. რა მოვლენებით მოდის გაზაფხული? რა სასიკეთო ამბები მოყვება მას? აბა ვნახოთ. რა მოვლენებით მოდის გაზაფხული? რა სასიკეთო ამბები მოყვება თან? ვნახოთ. კვენტის გაიშლება ლენორმანი და ჩაოლებრივი კლასიკური კარტი. სხვათაშორის ძალიან გამიკვირდა, როცა აი ჩაოლებრივი კლასიკური კარტით გაშლილი ვიდეოები ძალიან ბევრს დაინტერესდა და ძალიან დიდი გამოხმაურება ჰქონდა. და ეტყობა უყვარს ხალხს ეს კარტი და მეც როიტყვენ მივმართე. ამ ბოლო დროს უკვე გავახშირე აი ამ კარტზე ვიდეოების ჩაწერა. მიყვარს ლენორმანიც ასევე. ესე იგი, ჩვენ დღეს ვსაუბრობთ ასეთ თემაზე: რა მოვლენებით მოდის გაზაფხული? ნახოთ აბა, რა მოვლენებით მოდის გაზაფხული. ტარო გაიშლება ერთადერთი ვარიანტისთვის, ამიტომ დარჩით მიყურეთ. მომისმინეთ, შეიძლება თქვენი ყოფის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ვნახოთ. რა მოიჩქარეს თქვენკენ, რა მოვლენები? რა მოვლენები მოიჩქარეს თქვენკენ? ნახეთ, როგორი არკანები ამოვიდა. ვიღაცა კონკრეტული ადამიანების ინფორმაცია წამოვიდა ახლა. რაღაცა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში, რაღაცა კარმული პერიოდი, კარმული შეგახსენებთ რაც არის. ეს არის შეცდომები, შეცდომებს გამოსწორების შესაძლებლობა გეძლევათ. ანუ ისმით, შეცდომების გამოსწორების შესაძლებლობა. ეს შეიძლება იყოს კარმული ვალები, ანუ ჩვენი წინაპრებიდან გადმოსული რაღაცა ესეთი ნეგატიური ენერგოინფორმაციული ველი, რომელიც საჭიროებს გასუფთავებას. ან შეიძლება იყოს ჩვენ ცხოვრებაში ჩადენილი რაღაცა შეცდომები, მცდარი ნაბიჯები, რისთვისაც აი ახლა ვიმკით. გესმით? აი რაღაც ესე. და ამაზე უნდა დავფიქრდეთ. უბრალოდ თქვენ დაფიქრდეთ. ვიღაცაზე რეზონირდება ახლა ეს ინფორმაცია, ვიღაცაზე არა. მოკლედ რაღაცა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში რაღაც ერთი პერიოდი, ერთი ცხოვრებისეული ერთი ციკლი, რაც დაკავშირებულია ნახეთ დაკავშირებულია პირადი ურთიერთობა. მამაკაცთან არის დაკავშირებული, როგორც ეტყობა ვსაუბრობ ქალბატონზე. აბა ვნახოთ, რა მოვლენები მოდის? რა მოვლენები მოდის? კიდევ მაინტერესებს კიდევ ახლა განვაგრძობ ხო საუბარს. რა მოვლენები მოდის? თქვენ ხელთ არის ნახეთ გასაღები, თქვენი ბედნიერების გასაღები, თქვენი ბედნიერების, რასაც ქვია მართლაც. ჩვენ ხო ჩვენი ცხოვრების რეჟისორები ვართ, ჩვენზეა დამოკიდებული ღმერთმა მოგვცა გონება, აზროვნება, ხალხნო, მხედველობა, ხუთი შეგრძნება და ზოგს კიდევ ექვსი შეგრძნებაც აქვს და მეტი შეგრძნებებიც, ხო? რაღაც ძალიან ისეთ ინტუიციური და მესამე თვალი და ასე შემდეგ. ნახეთ, აი სამყარო რამდენ უნარებს გვაძლევს. იმისათვის რომ თავი გადავირჩინოთ, თავს გავუფრთხილდეთ, ჩვენს სულის ტაძარს, ჩვენს სხეულს, ჩვენს სულს გადავირჩინოთ, ხო? სამყარო გვეხმარება, გვიფრთხილდება. მოგვავლინა მან, მოგცა ამდენი უნარი, ამდენი შესაძლებლობა, გონიერება, აზროვნება. გამოვიყენოთ რა. აი თქვენს ხელშია ეს გასაღები, თქვენი ბედნიერების გასაღები. აქ ჩანს რვიანის მონეტები. რვიანის მონეტები, ეს არის თქვენი მონდომება. თქვენს ხელთ არის ის ბერკეტები, ის საშუალებები, რაც შეგიძლიათ გამოიყენოთ თქვენი ბედნიერების მოსაზიდად. თქვენი ბედნიერების მოსაზიდად. აბა ვნახოთ, როგორ გამოიყენებთ თქვენ ამ ბერკეტებს, ამ საშუალებას. ამ საშუალებას თქვენ რა თქმა უნდა იმედი გაქვთ, ღმერთმა იმედი ნომოგიშალოთ, შემოკარგო. გაქვთ აგრეთვე სამყაროს თანადგომაც, როგორც ხედავთ, თქვენ ხართ სამყაროსთან დაახლოებული ადამიანი. ეკლესიური ცხოვრებითაც, ნუ ისე ძალიან არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში გწამთ ღმერთი და მაგითად რომ გაგიჭირდებათ, იტყვით ღმერთო მიშველე. აი ასეთი ადამიანი ხართ.
აბა ვნახოთ ახლა შევხედოთ რა პასუხი აქვს ჩვეულებრივ კარტს. როგორ გხედავთ თქვენ ახლა? როგორ გხედავთ თქვენ ახლა ვნახოთ აბა. თქვენ ახლა გხედავთ რომანტიკულ ურთიერთობაში, რომანტიკულ გრძნობებში, ყოველ შემთხვევაში აი ამ გრძნობებით ხართ ახლა მოცული თქვენ. აბა ვნახოთ კიდევ შევხედოთ როგორ გხედავთ ცხრიანის მონეტები. ცხრიანის მონეტები ახლა აქ ჩანს ისეთი სიტუაცია, როცა დამთავრებულია თქვენი პირადი ურთიერთობის საკითხი კონკრეტულ ადამიანთან და განიცდით თქვენს მარტოობას. მაგრამ ხართ შეყვარებული, გიყვართ ისე ვის ადამიანი, გენატრებათ ისე ვის ადამიანი, მაგრამ ხართ მარტო, თუმცა ფინანსურად კარგად გრძნობთ თავს. აბა ვნახოთ შემდეგ კიდევ როგორას ხედავს კარტი. აბა ვნახოთ. ო, დესტრუქციული ძალები. დესტრუქციული ძალები გამოჩნდა. იცით რა არის ახლა სიყვარული? კი, როგორ არა, მესმის კარგი გრძნობა, აღმამაღლებელი გრძნობა. სიყვარული აღამაღლებს ვითეშჯვანი ამაჟღერენო, შოთა რუსთაველიც კი გვეუბნება. კი, როგორ არა, მაგრამ არ უნდა აქციოთ ეს სიყვარულის გრძნობა თქვენს, თქვენი ენერგიების როიტყვენ აი დამთრგუნველად, დამშლელად, დამანგრევლად. გესმით, ეს სიყვარული მოდის ადამიანში, რომ როიტყვენ განათდეს ჩვენი გონება და არა დამძიმდეს, ხო? კი, არ უნდა დავთრგუნოს, არამედ სიყვარული ეს არის ძალიან ძლიერი ენერგია. ძალიან ძლიერი ენერგიაა სხვათაშორის. ვინც დაემონება ამ ენერგიას, შეიძლება ფანატიზმში გადავიდეს, შეიძლება თავიც მოიკლას, ხომ გაგიგია სიყვარულით თავი მოიკლა, აი რამდენი შემთხვევები ვიცით, ხო? ამიტომ ფანატიზმში არ უნდა გადახვიდეთ. აი აქ ჩანს თქვენი მდგომარეობა, რომ სწორედ აი ამ ფანატიზმში ხართ გადასული. ეს არის დესტრუქციული ძალები. თქვენს მიერ არის ეს სიყვარულის გრძნობა დესტრუქციულ ენერგიად გარდაქმნილი. თქვენს მიერ, თქვენშია ეს პრობლემა, გესმით? თქვენშივია ეს პრობლემა. თორე თვითონ ცალკე სიყვარული კი არ არის ეს თქვენთვის დესტრუქციული, ანუ თქვენ თვითონ გადააქციეთ ეს გრძნობა დესტრუქციულად. ანუ რისი თქმა მინდა, რომ თქვენ როგორც დემონი ისე დაემორჩილეთ აი ამ გრძნობას და აი ეს გრძნობა თქვენ განგრევთ. გესმით? შეიძლება რაღაც ისეთი შეგრძნებები ქონდეთ რომ აი სახსრებიც კი გტკიოდეთ, რაღაც ნევროზულად გტკიოდეთ, კუნთები, სხეულის ყველა ნაწილი, აი რაღაც ლომკას გრძნობდეთ, რაღაც აი ისეთი. ეს არის ფაქტიურად, აი წარმოიდგინეთ, ესე მაგიური ზეგავლენაა თქვენზე. მაგიური ზეგავლენა და ამას ქმნით თქვენ თვითონვე. ვისგანაც მოდის აი ეს გრძნობა, ანუ ვის მიმართაც თქვენ ხართ აი ამ გრძნობით შეპყრობილი, ის პიროვნება არ არის სუფთა ენერგიების პატრონი. გესმით? და შესაბამისად თქვენი გრძნობები რომ უკავშირდება რაღაცა კარმული ძაფებით მას, მის ბიოველს, მის კარმულ აი ამ ენერგოინფორმაციულ ველს, მისგან გიკავშირდები, თქვენ იღებთ მისგან რაღაც აი ესეთ ტელეპათიურად გინდათ თუ როგორც გინდათ ენერგოინფორმაციულ საშუალებით თქვენ იღებთ მისგან ენერგიას, გესმით? და აი ეს ენერგია არის დესტრუქციული. მისი სიყვარული თქვენთვის არის დამანგრეველი, აი ასე ვთქვათ. შემდეგ აბა ვნახოთ ახლა მისი გრძნობები, ვინაიდან ახლა გამოჩნდა, უფრო წინა პლანზე წამოვიდა აი ეს პირადი საკითხები, ხო? აბა ვნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ოთხიანის მონეტები. აქ ჩანს ოთხიანის მონეტები. ეს ადამიანი ძალიან ეგოისტურად გაკვირდებათ, პატივმოყვარე. აი, იცით რომ სადისტურად შეიძლება ითქვას, სადისტურად გაკვირდებათ, იცის რომ თქვენ გიყვართ ეს პიროვნება. და უბრალოდ აი მოთვალთვალის მდგომარეობაშია. ის გაგვირდება თქვენს ყოველ ნაბიჯს, აგვირდება თქვენს მოქმედებას, აგვირდება. შეიძლება ამ ადამიანს უნდა კიდევაც რომ თქვენ დაემონოთ მას. ეს მას უბრალოდ სიამოვნებს, გესმით? სიამოვნებას გვრის, რომ თქვენ იმყოფებით ამ მდგომარეობაში. მან ჩვენივრად კარგად იცის. შეიძლება არ ყავდეთ ნანახი ერთი კვირა,
ორი კვირა შეიძლება ერთი თვეც, მაგრამ მან ძალიან კარგად იცის, რომ თქვენ ამ მდგომარეობაში ხართ და ეს უბრალოდ მას მატებს, შეიძლება სექსუალურ ენერგიასაც კი მატებდეს, გესმით? აი ეს თქვენი, აი ეს აღტკინება თქვენი, ეს სიყვარული და შეიძლება აი ამ ენერგიას, ამ სექსუალურ აღტკინების ენერგიას შეიძლება სხვა ქალთან იყენებდეს. არიან ასეთი მამაკაცებიც, რომლებიც აი რაღაცნაირად პატივმოყვარეები არიან, სადომაზოხისტური, სადისტური, მაზოხისტური, აი ამ გრძნობებით არიან. ვიღაცას რომ უყვარს, გესმით, აი ეს სიამოვნებთ და ეს მამაკაცურ ღირსებას მატებთ მათ. და გრძნობენ რაღაც მამაკაცურ სიძლიერეს, რომ მე იმდენად კარგი ვარ, იმდენად ძლიერი ვარ, რომ აი ეს ქალი ჩემი გულისთვის იტანჯება. გესმით, რაღაც აი ესეთი შეგრძნებებით. ვნახოთ ახლა, როგორ გრძელდება ახლა. გაზაფხულია, ხო ხვდებით ახლა, ისედაც ბუნება იღვიძებს, ჰორმონებიც იღვიძებენ, აქტიურდებიან და მით უმეტეს ახლა თუ ადამიანი შეყვარებულია ვიღაცაზე, კიდევ ორმაგად და ათმაგად იღვიძებს ეს ჰორმონები, ხო? Ну, წარმოიდგინეთ ახლა. აქ ჩანს ნამდვილად შეყვარებული ადამიანი, რომელზედაც დესტრუქციულად მოქმედებს აი ეს, ასე ვთქვათ, სიყვარული. ვნახოთ, როგორ გაგრძელდება ახლა ეს მოვლენები, როგორ გაგრძელდება. ოთხიანი სხმლები ამოდის, თქვენი დათრგუნულობა ჩანს. შეიძლება ითქვას, რომ აი რასაც აკეთებთ, ხო, საქმეს, სულ იმ პიროვნებაზე ფიქრობთ, სულ იმ პიროვნების ირგვლივ ტრიალებს თქვენი ფიქრები. წახვალთ, წამოხვალთ ის ადამიანი გიდგათ თვალწინ, წახვალთ, წამოხვალთ კიდევ იმ ადამიანზე ფიქრობთ. Ну, ეს მართლა ტიპიური დესტრუქციული გრძნობაა თქვენთვის. შემდეგ ვნახოთ ახლა, რა სასიკეთო ამბები მოყვება ამ გაზაფხულს. რა სასიკეთო ამბები მოყვება გაზაფხულს. ნახოთ, ისევ მივმართოთ ლენორმანს. ნახოთ, აბა, რა სასიკეთო ამბები მოყვება გაზაფხულს. აქ ჩანს, ნახეთ რა ჩანს. აქ ჩანს რვიანის კვერთხები, თქვენი მონდომება სურვილი, რომ რამინაირად გადალახოთ აი ეს. შეიძლება ითქვას, ბარიერია ეს, რაც გიშლით თქვენ ხელს ცხოვრებაში, ნამდვილად ბარიერს წარმოადგენს. იცით, თან გრძნობთ, რომ რაღაცნაირად პერსპექტივა არ აქვს ამ ურთიერთობას რაღაც მომენტებში, თან გრძნობთ, რომ შეიძლება დასრულებული იყოს უკვე ეს ურთიერთობა, მაგრამ აი ბრძოლებში ხართ, გესმით? აი ამ გაზაფხულს ვიღაცა კონკრეტული ადამიანისთვის ვხედავ, რომ ხართ ბრძოლაში, თქვენ თავს ებრძვით. ვნახოთ, აბა, შემდეგ როგორ გაგრძელდება გაზაფხული და მასთან ერთად რა ამბები მოდის. რა ვქნა ჩემო კარგო, ვერაფრით ვერ ვალამაზებ ამ სიტუაციას და ინფორმაციას. ინფორმაცია მოდის ამ პიროვნებისგან, კი ბატონო, მოდის ამ პიროვნებისგან ინფორმაცია. ეს პიროვნება მოიაზრება სერიოზული ურთიერთობისთვის არა. მამაკაცი, რომელიც სერიოზული ურთიერთობისთვის არ იყო შემოსული თქვენ ცხოვრებაში, ეს არის საყვარელი. ეს არის გართობა, ეს არის სიამოვნება, ეს არის სექსუალური ურთიერთობა. ხორციელი ტკბობა, მეტი სხვა არაფერი. ხო, ამ პიროვნებისგან მოდის მხოლოდ იცით როგორი ინფორმაცია, რომელიც თქვენ გრძნობთ. თქვენ გრძნობთ მისგან რაღაც დისტანციას, თან იცით რა არის ამპარტავნებას, თქვენ ივსებით რაღაც შურისძიების გრძნობით, რომ აი როდის რაღაცა დაემართება, როდის წაარტყავს ცხვირს, რაღაც აი ესეთი სურვილები გიჩნდებათ, გესმით, ამ პიროვნების მიმართ. და აი აქ უკვე გეტყვით, რომ უკვე უნდა გაჩერდეთ, იცით? იმიტომ რომ დაუშვათ ადამიანმა, დაუშვათ შეცდომა, სისულელე ჩაიდინა ამ პიროვნებაზე, ვამბობ მე. დაუშვათ ზურგი შეგაქციათ, ხო? ისიც საკმარისია, რომ მან ცოდვა ჩაიდინა და ახლა თქვენ ორმაგ ცოდვას შადიხართ მის მიმართ, რომ სურვილებით ივსებით, რომ აი ნეტა რამე დაემართოს, ნეტა გადაიჩეხოს სადღაც, ნეტა ავარიაში მოყვეს, ყველაფერს ცუც ნუ სურვებთ ადამიანს. იმან ჩაიდინა ცოდვა, ხო? მიქარა, ასე ვთქვათ, გატკინათ გული და შეგაქციათ ზურგი და წავიდა. ამიტომ თქვენ მოდით რაკენით, იცით? თქვენ უსურვეთ რაც შეიძლება მეტი სიკეთე, მეტი პოზიტივი, მეტი წარმატება,
და სამყარომ ეს ძალიან კარგად იცის, როგორ მივიდეს და როგორ მოახმაროს აი ეს თქვენი სურვილები ამ პიროვნებას, გესმით? შეიძლება ამ თქვენმა ლოცვამ მის მიმართ შეიძლება საერთოდ საპირისპიროდ იმოქმედოს, იმიტომ რომ ის ხო უარყოფითი პიროვნებაა თქვენ ცხოვრებაში. ხომ გესმით? ამიტომ თქვენ მოდით თქვენი პოზიციით დადექით ძალიან კეთილად, სიკეთით დადექით ამ პიროვნების მიმართ და ღმერთს უთხარით, სამყაროს უთხარით, მიაწვდინეთ სამყაროს ხმა. მიუხედავად იმისა, რომ ამ პიროვნებამ აი ეს ჩაიდინა, ეს ჩაიდინა, ესე გამიკეთა, ესე გამიკეთა, ესე გამიკეთა, ესე მატკინა გული, ესე დამღუპა, გესმით? აი რაღაც აი ესეთი სიტყვები. მიუხედავად ამისა, მე ის მიყვარს და ვუშვებ ჩემგან და მიეცი მას სიკეთე, მიეცი მას ბედნიერება, გესმით? აი თქვენს თავში მონახეთ ძალები, რომ აი ეს სიტყვები თქვათ მის მიმართ. თქვენ ამაღლდებით სამყაროს წინაშე, თქვენ ამაღლდებით ღმერთის წინაშე, ჩაიწერთ უამრავ ქულებს, გესმით? იმისათვის ეს თქვენ გჭირდებათ, ეს თქვენ გჭირდებათ იმისათვის, რომ ამის მერე გამონათება დაიწყოს, გესმით, თქვენს ცხოვრებაში. და კიდევ შეგახსენებთ, თქვენ თუ ამ პიროვნებას უსურვებთ დაღუპვას, იგდილს, განადგურებას, მოსპობას და ათას სისულელეს, ხო, მაშინ თქვენ დაგიბრუნდებათ ეს როგორც უარყოფითი ენერგეტიკა და იმასაც არ წაუვა ცხოვრება კარგად, მაგრამ თქვენც არ წაგივათ, გესმით, კარგად ცხოვრება. აი მაგისი თქმა მინდა. ამიტომ შეცვალეთ მიდგომა თქვენი და უსურვეთ ამ პიროვნებას სწორი ნაბიჯების გადადგმა, ბედნიერება, წარმატება, სიხარული და ყველაფერი კარგი იმისათვის, რომ ისევ თქვენ გაგიმართლოთ ცხოვრებაში. მოხდა, კი ბატონო, რაღაცა უკმაყოფილება ამ ურთიერთობაში, კრახი ასე ვთქვათ, მარცხი განიცადეთ, მაგრამ აი ასეთი მიდგომით, ასეთი პოზიტიური მიდგომით, რომ აი როიტყვენ უშვებთ თქვენგან, გესმით? თქვენი ნებით გაუშვით. მიდის, ხო? და თქვენც წააშველეთ, მოდით ხელი, წადი რა. არ გინდა ჩემთან ყოფნა? წადი ძმაო, წადი, გაიარე შენ გზაზე. და აი ასეთი მიდგომით თქვენ გზას გაუხსნით თქვენს ბედნიერებას, თქვენს პოზიტიურ ენერგიებს, რომ მეტი და მეტი ენერგიები შემოვიდეს თქვენკენ. მეტი ბედნიერება და მეტი სიკეთე. მოდით ვნახოთ, აი ასეთი მიდგომით, მოდით, აი ეს არის ერთგვარი გაფრთხილება, ხო? ერთგვარი გაფრთხილება ჩემგან, ტაროსგან. აი ასეთი მიდგომით რა შეიცვლება თქვენს ცხოვრებაში? რა სასიკეთო ამბები მოყვება აი ასეთი მიდგომით, აი ამ პიროვნების გაშვებას თქვენი ცხოვრებიდან? მოდით ვნახოთ რა შეიცვლება. მოდით ახლა ავიღებ ამ არკანებს და ახლიდან შევეკითხები, იმიტომ რომ აი ეს უნდა წავიდეს წარსულში. ვისაც არ უნდა ჩვენთან ყოფნა, დაეწავიდეს, იმიტომ რომ ახალს გავუხსნათ გზები, ახალ ენერგიებს, ახალ ენერგეტიკულ ინფორმაციები შემოვიდეს, ხო? ახალი გაცნობები, ახალი ადამიანები. მე თქვენ იტყვით, რომ ღმერთო, ეს ვისთან ყოფილვარ, ვისთან მქონდა საქმე და თურმე რა ბედნიერი ყოფილვარო. იტყვით ასეთი მიდგომით. აბა ვნახოთ, რა მოდის გაზაფხულის პერიოდ, გაზაფხულს რა მოაქვს თქვენს ცხოვრებაში? კიდევ გამოჩნდა აი ეს ცოცხი და მე მგონი გეცოდინება თქვენ ამ ცოცხს. ცოცხი არის, ნუ ნივთი ოჯახში, რომელიც ასუფთავებს, ხო? ასუფთავებს ნაგვისაგან ჩვენ სივრცეს. აი ამოდის ცოცხი, რომელიცაც უნდა მოახდინოთ თქვენი სივრცის გასუფთავება. და აბა ახლა შეხედეთ მეორე მნიშვნელობას. შავგვრემანი მამაკაცი, მამაკაცი, რომელიც უნდა გაუშვათ და გააყოლოთ აი ამ ცოცხს, გესმით? თქვენ ცხოვრებაში იწყება ახალი ციკლი, ახალი ეტაპი, ახალი ცხოვრება. შეგიძლიათ თქვენ ახალი ფორმატიდან, თქვენ ახალი ფურცლიდან დაიწყოთ თქვენი პირადი ცხოვრება. მართალია, ეს არ იქნება ადვილი, იმიტომ რომ ამოდის ცხრიანის ხმლები, არ იქნება ადვილი. ეს იქნება
კოშმარი თქვენთვის, რაღაცა აი ამ გრძნობების მიტოვება, ძიმია, მესმის თქვენი, ძიმია ამ პიროვნების თქვენ ცხოვრებიდან გაშვება. კიდევ გეუბნებით, ეხლა არ დაიგრუზოთ, ვისაც ძალიან გჯერათ ტაროსი და ვინც ეხლა დიდი ინტერესით მისმენს და მიყურებს, არ დაიგრუზოთ, ეს ყველაზე არ არის ეს ინფორმაცია. ის მიტოვების ნიშნები და ჩანასახი უკვე თქვენ გრძნობთ ამას და თქვენ თვითონ ხედავთ აი ამ მიტოვების ნიშნებს და მათთვის არის ეს ინფორმაცია, ვინც გრძნობს, რომ მამაკაცი მათ ტოვებს და მიდის მათი ცხოვრებიდან. შემდეგ, რა მოაქვს გაზაფხულს თქვენთვის? რა მოაქვს გაზაფხულს თქვენთვის? ცოტა არ იყოს ეს ურთიერთობა, რომელიც არც ისე მოკლე პერიოდი გრძელდებოდა. ამ ურთიერთობას მოყვება, აი როგორც ურჩხული რომ მოიქნევს კუც რაღაცა, აი ისეთი რაღაცა სუსხი და მრისხანება ამ მამაკაცის მხრიდან და შემდეგ იმედია რომ დასრულდება ამითი და ვნახოთ ახლა შევეკითხოთ კარტს. ეს ყველაფერი ხდება ამ გაზაფხულზე, ჩემო კარგებო, როცა ეს ჰორმონები იცოცხლებს მეთქი, ცოცხლდება, ბუნება ცოცხლდება, სიყვარული ყვავის, ყვავილებივით, მცენარეებივით ცოცხლდება ჩვენს გულებში, გვიჩნდება სურვილი რომ შევიყვაროთ ვიღაცა და მოდით თქვენ ცხოვრებაშიც დაე ახალ სიყვარულს ჩაუდეთ, დაუდეთ საფუძველი, ხო? ვნახოთ აბა რა ინფორმაცია მოდის კარტიდან. აბა ვნახოთ რა ინფორმაცია არის. ორიანის კვერთხები, თქვენ ხართ მოლოდინის რეჟიმში, კი ბატონო, ეს არის მოლოდინი. აბა ვნახოთ რა მოლოდინია ეს და რა გიგრძნობთ გულს. აი ნახეთ, აი ისე აქ სრულებოდეთ ყველაფერი, როგორც აი ახლა მე ამ კარტმა გამახარა თქვენთვის. ეს არის 10-იანის მონეტები. მოიაზრება შეხვედრები, ძალიან სასიხარულო. შეხვედრა, სასიყვარულო შეხვედრა. დაოჯახების სერიოზული შეხვედრა, გესმით? სერიოზული გაცნობა ჩანს. აბა ვნახოთ კიდევ და ამოდის კიდევაც აი ეს თქვენ ჩახართ, თქვენ შეყვარებული ქალბატონი, სათნო ქალბატონი. ორიანის მონეტები, ორის მონეტები. ეს არის დაწყვილება. დაწყვილება, რაღაცა პერიოდი გაგრძელდება ეს ამბავი. ახოთ შემდეგ სამიანის მონეტები ამოდის. სამიანის მონეტები, ეს არის თქვენ ცხოვრებაში რაღაცა დეკორაციების პერიოდია, ამ გაზაფხულზე რაღაცა ცვლილებებია, შეიძლება ვიღაცა პერსონაჟი გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან, ნუ ჩანს კიდევაც ვინც გადის, გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან ვიღაცა და ვნახოთ აბა რა მოდის თქვენთვის და დავასრულოთ ასე ჩვენი საუბარი. რა მოდის თქვენთვის ამ გაზაფხულზე? რა სასიკეთო ამბები გიახლოვდებათ? რა სასიკეთო ამბები გიახლოვდებათ? ვნახოთ ჩემო კარგო. ტუზის მონეტები, ეს არის ძალიან კარგი ფინანსური გამართლება. ო, რა მაგარია, ორი ტუზი ამოვიდა. ფინანსური თვალსაზრისით სამსახურში, რაღაც კარიერული მიმართულებით არის გამართლება. შეიძლება ეს ახალი საქმიანობის დაწყებაც ჩანდეს, იცით? ნახეთ, ახალი საქმიანობის დაწყებაც არ არის გამორიცხული. ახალი, რაღაც ახალი, ახალი სამსახური, ახალი შემოსავალი, ახალი რაღაცა კრეატიული გეგმა. ნახოთ აბა სამიანის თასები, რა კარგია. სამიანის თასები, ეს არის როგორი რაღაც, იცი, როგორც ნიადაგში რომ ჩააგდოთ მარცვალი და ის რომ აღმოცენდება. რაღაცა ამბავი იწყება, რაღაცა კარგი, წარმატებული, კარგი ამბავი. ისე რომ აი ეს ამბავი და გავიწყებთ აი ამ ყველაფერ წარსულს. ეს იქნება თქვენთვის ერთგვარი ბონუსი, ჯილდო სამყაროდან. რისმერე, იცით? რისმერე? აბა გაიმეორეთ რისმერე? პირობა იმისი, რომ თქვენ ცუც არ უსურებთ ამ ადამიანს, ხო? ხოლოდ ამ შემთხვევაში თქვენ ცუც არ უსურებთ ამ ადამიანს, უსურვეთ ყველაფერი კარგი, სიკეთე და გაუშვით თქვენი ცხოვრებიდან. ამ შემთხვევაში მოდის თქვენკენ ძალიან დიდი ღვთისმადლი.
დიდი გამარჯვება. ნახეთ, დიდი გამარჯვება. ისეთი გამარჯვება, ისეთი თანადგომა გაქვთ სამყაროდან, რომ რა ვიცი, სასწაული გაზაფხულზე ჩანს ტუზები, გამართლება, რაღაცა ახალი კარგი საქმის დაწყება, თქვენი სიხარული. მოდით კიდე გავაგრძელოთ, იქნებ კიდად კიდევ და არ დავასრულოთ ასე. აბა მოდით ვნახოთ კიდევ რა მოდის. აბა ვნახოთ, კარგად ავჩეხო. ნახე და კარგად ჩანს ტუზები. ისე ამის მერე აღარც უნდა ვაგრძელებდი, იმდენად კარგი ინფორმაცია ამოვიდა, მაგრამ მაინც განვამტკიცოთ ჩვენ ეს ინფორმაცია თქვენთვის. სიკეთეებზე ვამახვილებ ყურადღებას, მადლობა ღმერთო, რომ აი ესეც ამოვიდა. ეს არის შვიდიანის მონეტები, სიხარული. შეიძლება ითქვას რაღაცა გრძელვადიანი, რაღაც იცით, მოლოდინის რეჟიმში რომ იმყოფებოდით, აი ის გისრულდებათ. აი ის რაღაცა სრულდება, თქვენი რაღაც გეგმა, თქვენი ჩანაფიქრი. ვნახოთ აბა, ვნახოთ კიდევ რა შეიძლება ამოვიდეს. ავჩეხავ და ისე ამოვიღებ. კიდევ ერთ არკანს ამოვიღებ, დავადასტუროთ კიდევ ეს ინფორმაცია, დედა სასწაულია პირდაპირ. ტუზის გული, სიხარული, ღმერთმა კარგად გამყოფოთ და სიხარულებში გამყოფოთ. გაზაფხული ყოფილიყოს თქვენთვის სიხარულის მომტანი ყველა სფეროში. ნახეთ, სასწაული ინფორმაცია ამოვიდა. გაზაფხულს მოყვება თქვენთვის თან მოყვება გაზაფხულს დიდი წარმატება, დიდი კმაყოფილება. შეიძლება ეს კმაყოფილება იყოს პირად საკითხებშიც, მაგრამ იცით, არ ამგონია, რომ ეს მთლად პირადი საკითხები იყოს. ეს არის რაღაცა, შეიძლება ახალი გაცნობა იყოს, პიროვნება შეიძლება გაიცნოთ, უფრო ფინანსური მდგომარეობა მგონია. აი რაღაცა თქვენი მდგომარეობის გაუმჯობესება ყველა მიმართულებით. აი ნახეთ, შეგიძლიათ დასკრინოთ ეს. ნახეთ სანთელიც როგორ მოჩანს. მოდით ტუზზე გავანათოთ ეს სანთელი. აი ესე, აი ტუზზე. სანთლის ალი ძალიან მნიშვნელოვანია. სანთლის ალი ასუფთავებს სივრცეს ყველანაირი ნეგატიური ენერგიებისაგან, რომ იცოდეთ. შეგიძლიათ სადილის დროს, საუზმის დროს, ვახშმის დროს დაანთოთ ერთი ცალი სანთელი, საეკლესიო სანთელი და ისე მიირთვათ ვახშამი თუ ისე დანაღრდეთ სანთლის სინათლეზე, რომ თან გასუფთავდეს თქვენი ბიოველი ნეგატიური აი ამ ენერგიებისგან. აი ესეთი ინფორმაცია იყო დღეს თქვენთვის და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. რა მოვლენებით მოდის გაზაფხული, რა სასიკეთო ამბები მოყვება თან. ასეთი იყო ინფორმაცია თქვენთვის, შემოკარგებო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება. ვიდეოს ქვემოთ დააწკაპეთ, დაალაიქეთ, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ, ჩემთვის, როგორც ინფორმაციის როგორც ტაროლოგისთვის და ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამცემისთვის, გამღებისთვის, რომ უკეთესად იმუშაოს შემდეგში და რა თქმა უნდა ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, ეს ინფორმაცია არის მითითებული ვიდეოს ქვემოთაც. იქ არის მითითებული აპლიკაციები, რომელი აპლიკაციითაც გნებავთ, იქ მოვახდენთ ჩვენ ვიდეო ჩართვას და ასე გავისაუბრებთ თქვენსავე შეკითხვებზე. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაძლიერებული, გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ბედნიერებისა სიკეთის მომტანი ყოფილიყოს ეს ლამაზი გაზაფხული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.